ხოლთ მივესალმოთ ლაშა ხოფერია. აპლოდისმენტები. გამარჯობა ლაშა ხოფერია. მე მგონი შენ მეცნობი, მეცნობი კი. აბა ლაშა პროგნოზი პირველ წუთზე ვინ გაგიცინებს? სამი ჟიურის წევრიდან ვარტ. კეთილი ვარტ. კეთილი ვარ ისაგა ჩვენ იმიჯი. ჰა? ბიჭო, მაგარ შუტკებს წერენ და მერე ჩემს სიკეთეს აბრალებენ და ხო იცი, არადამსახურებელი სიკეთე. ოღონდ საკუთარ ხუმრობებზე არ ეცინება, ისეთი მკაცრია. სხვის ხუმრობებზე ეცინება. ხო. მიდი ლაშა. არა, სანამ დავიწყებ, ჭირდება ვახოს დახმარება რა. დახმარებაზე გეუბნები, მიდი მეტყვი. მინიატურები რომ გამომიცხადო თუ შეგიძლია. რამდენი მინიატურა? 24. უკვე აღარ შეგიძლია ფაქტიურად. კაი, გამოვაცხოთ. 24 წელიწადთან. ეს რამ აკნობიტი. და მოგვიანებით ბავში რომ მომინათლო. თუ მეცლება. მე მგონი არაბიძეს შეგეშალე. ბოლო მინიატურით დაიწყე და მე გაყევი პირველიდან. ნა, ნახე როგორი სტრატეგია. ვაფშე გავართულოთ, გავართულოთ. კარგია. ისა ლაშა მე ხო თქვი თავიდან რომ შეგიძლიათ კონსულტაციები ექიმთან. აი ნახე, რატომ ვერ ვიძინებ? რაზე ფიქრობ ძილის წინ? რატომ ვერ ვიძინებო? და აი გიორგი როგორ ფიქრობ, რატომ ვერ ვიძინებს? რატომ ვერ ვიძინებ? მე მგონი თმაუშვის. ჩემი აზრით ძალიან კარგი განწყობა. ჩაცმულობასაც დააკვირდი, კარგი ფერები აქვს შერჩეული და აი კარგი განწყობა სწორია. ან მეტი არა აქვს. არა მაქვს. კარგია. კარგია. მინიატურები აქვს ამაგი ინტერესო. ბიჭია, ლაშა. მოგონდა ერთი ამობის მეტები მჭირდება. აბა, აბა, კარგი, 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 გახურდა, გახურდა. მონაწილე პირველი მინიატურა მეგობრებო, მე ვაცხადებ ეს ხუთაწილად. მონაწილეების სახე, როცა გაიგეს რომ ჟიურის წევრი გიორგი ხოღობერძია. 3 2 1. შემდეგი მინიატურა. სამურაის ხმალი აერია ხერხემალში. შემდეგი მინიატურა. ახალგაზრდა კაცი მოულოდნელად დაბერდა. ჟიური სამივე წევრი იცინის, რაც იმას ნიშნავს, რომ ლაშა იგებს 150 ლარს. ნუ кай დაწება. მაქსიმალური შედეგია პირველ წუთზე, თუ რამდენიმე წამზე, თუ რამ. ვაგზელი. გიორგის პირველი ხუმრობაზე გაიცნო. მე 50-ს გამეცნა, გადაიხარეთ. სპეციალურად დღეს დილას. სპეციალურად ამ შოუსთვის. კაი, ლაშა. დავაკავოთ ხელი ერთმანეთს, ხო? ვაგზელებს თუ 150 ლარი მიგვაქვს. ავაგზელოთ. სადაც და მე რე წავალებს. სუფორი. ნახო, ნახო. კარგი აპლოდისმენტები უყვარს ლაშას. 3 2 1. ლუციანო პავაროტი ეღადავება მაყურებელს. კევონია. აბაძე. ჭორიკანა იკეთებს ხარაგებს. ხოდა გიყვები ბიჭო იმდეს თურმე. აბაძე. გულჩვილი სნაიპერი. აგარტყა ხო ხარგებსია. გავაგზავნოთ, გავაგზავნოთ. სადისტი ფერმერი. ამას მეერე ვიტყვი. შეგიძლია თქვა მეერე. ამას მე. მე მომწონს. ეს რაღაც ერთგვარი სტრატეგიაა. უმრობის შენახვა. აბა რა მოხდა ბატონო ვახო? მოხდა და ერთხა გაიცნა ხო რომ? არა, ორმა გაიცნა როგორც ვთქვი. მე და ხავარია ვინმე მე თან ვაცხადებთან ეს ვეღარ ვიყოთ მე რა ვქნათ გვაქვს ახლა ანუ 100 ლარი დამატებული 150 ლარი აგზელეთ რამდენი დაგვჭირდა დაგვჭირდა ნამდვილად ბევრი ვაგზელეთ ერთ უეჭველი გავაგზავნე ერთ უეჭველი გავაგზავნე აი მომწონს გიორგი ჟიურიში მე მგონი მუდმივი ჟიურის წევრი ეს ერთი სტილის მინიატურები მოდის უკვე გასაგები სტილის მინიატურებია უკვე რაღაცას რო ხვდები როგორ დამთავრდება უკვე ვარ შეგეწინება მაინც გავიშო ჟიურის წევრი რაც გიორგი იყოს
რა თქმა უნდა, მე პედაგოგის ჩვენი ერთ-ერთი ძველი. მე საინტერესო დასახელებებია იმის. ო, მე მგონი ჯობია რომ გააგზავნოს. აი, რამდენ ლარს ვიგებთ? მე მგონი 250 გვაქვს. არ არის ცუდი თანხა ახლა, ლაშა. ცოტა. ცოტა? კი ბატონო. სადოთ მეგობრებო. აპლოდისმენტები უყვარს ლაშა. ო, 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 შუ გვიწყდებათ. 3 2 1 მაყურებელს ჩაეძინა დარბაზში. უუ! ბომჟს შავმა კატამ გადაურბინა. თავიდან. ბომჟს შავმა კატამ გადაურბინა. გავაგზავნოთ. გოძილა სიბერეში. ბიჭი რომელიც ნოსტალგიებში სუსტია. აფსუს ადრე რა 4 შაბათები იყო. გავაგზავნოთ. ქათამი რომელიც გამართულად ამბობს ასობ გერა ბს და ამით ამ ბს და ამით ამაყობს. ბ აა ჯეიმს ბონდის იარაღს ჩაუსახა იაპონელი გოგოსთან. არა და აი მაგის მე ნუკა. აი ეს დროზე გაჩერება არ ვიცი. არა უშოს. დროზე გაჩერება. თან შენ ცუდად აცხადებდი სპეციალურად მგონი რა, ვახო. არა, კარგი ხუმრობები ხომ მქონდა ის? კი, რა თქმა უნდა. პირველ ორწუთში კი. არა უშო. არა, მე ალეკოს ვერ დავეთანხმები, პირიქით რო დაგეწყო, ხო? პირიქით ამ ხუმრობებით შეიძლება იგივე გვეთქვას, უბრალოდ ძალიან გავდა ერთმანეთს უკვე მისახვედრი. კი ბატონო, ესეც არის. ამის მერე ერთ-ერთი მიზეზი. ჟიურის წინაშე ხარ გამოსული, გენაცვალე ჟიური ხდებარ, მიმიტომაცაა ჟიური. არა, გითხარი, კანცოვკები უკვე იყიდება მეთქი, ბოდიში. რა ხუმრობები ვერ ნახეთ? ანუ ჩამოყო, ხო? ხო. კანცოვკა არის დამთავრებუშკა ქართულად. ქართველი მშვილდოსანი მაგალითად. აფსუს. ხანდახან კიდე რა ამართლებს, იცი, აი მარცხნივ გახედვა და სიკოროგეუნება გაჩერე. აი კარგი გაგიკეთებია. კაი, მე ხო ერთი მინიატური დაასრულე, მაშინ ესე დავასრულებ. ვართე უღიმის სუსტ მონაწილეს. ერთ-ერთი მინიატურა ესეთი ქონდა. ქართველი მშვილდოსანი დავამთავრეთ. აი ვართე მაინტერესებს. მე მგონი სტრატეგიულად დამარცხდი. ეს რომ მე მომანდე დასაკითხად. მე მგონი შენ უფრო შეხედავდი რაც იცოდი იმას არ. არა, მე უფრო ვიჭრებოდი რეპეტიცია ეგრე და არ ქონდა შედაგებული. მაგრამ მეც ვართეზე მაინტერესებს. შილდოსანი ხო არა ხარ ჰოროსკოპით იქნება ქართული შილდოსანი, ჰა? კი. კირჩები. აპლოდისმენტებით გავაცილოთ. მე მგონი რა ლაშა დარბაზიდან მადლობა ლაშა შენ რომ მოხდი და ვითამაშე წარმატებებს უსურვებ. მე მგონი მოახერხებს ეს ბიჭი აქ თანხის მოგებას და ამიტომ. ო არა, ლოგიკით ამ იუმორს ამ შოუდან დღეს ფული უნდა წაეღო, მაგრამ ნუ დღეს რაღაცნაირი კაცი გადაცემა. ო არ ეს მონაწილე. დამტუქსი არ გაიცინო და ხო იცი როგორ გიჯერა. რა რა ხო კარგად იცი. და დავითქვნა ეს კაცი. სამი ხუმრობა დამჭა, აი რომლის აი. მაგრამ მომავალს ის გამო. კიდე არ ვაპირებ მოსვლას, მაგრამ თუ მოვედი მოვალ.